ქსნის მე-15 დაწესებულების მჯარდებულების კოლექტიურ განცხადებასთან დაკავშირებით პრესკონფერენცია გამართეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. ასოციაციის თავმჯდომარის განცხადებით, მას შემდეგ, რაც მჯარდებულებმა სახალხო დამცველ ციხეში მათი მისამართით განხორციელებული ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის შესახებ აცნობეს, ასოციაციის ადვოკატებმა 9 მათგანთან გასაუბრება მოახერხეს. სამმა პატიმარმა სახელისა და გვარის გასაჯოროებაზეც განაცხადა თანხმობა. მჯარდებულების თქმით, ხშირია სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტები, ასევე მათ ფეხებით, მუშტებითა და ხელკეტებით სცემენ. პატიმრება კონკრეტული პირებით დაასახელეს, რომლებიც მონაწილეობას იღებდნენ პატიმრებზე ზეწოლაში. ეს პირები არიან ქსნის მე-15 დაწესებულების დირექტორი შოთა თოლორდავა, ასევე თანამშრომლები ლევან ლეჟავა, ძიმა ჩხეიძე, გელა იოსავა და სხვები. 7 მსჯავრდებულმა თანხმობა განაცხადა, რომ მათი ახსნა განმარტებები პროკურატურას გადაეგზავნოს და გამოძიება დაიწყოს. მოვითხოვთ, რომ სათანადო ყურადღება მიექცეს ამ ფაქტებს, იქნას ობიექტურად, მიუკერძებლად და ეფექტურად და დროულად გამოძიებული ეს ფაქტები, დაეკისროთ იმ პირებს პასუხისგებლობა, ვინც მონაწილეობდა ასეთ ქმედებებში და დაუყოვნებლივ შეწყდეს არასათანადო მოპყრობის ფაქტები და ასევე იმეც გამოვთქვამთ, რომ ის ადამიანები, ვინც ხელი მოაწერეს განცხადებას და ვინც საუბრობენ, ისინი მათი უსაფრთხოება არ დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ.